აბა დავათვალიეროთ როგორია. წირის ქვილი არის აქვს, გვაქვს ვერტალიოტი. აქ ავტომობილი დადის. ზებრა, ძროხა და კოშკები. სახლები. ხო. ხო. და პალმა. უფრო ფერვას ჰგავს, ხო? მე სოფელი მგონია რომ არის. მე არც ერთი არ მგონია, იმიტომ რომ პალმებია. აჰა. აი აქეთ ყველა ჩვენი დეტალებია. აი აბა რა და რაები აუცილებ აა ნახეთ იქ მფრინავიც მოყვება. რაც არის აქ დახატული ყველაფერი იქნება ხე, ქოლგა, წისქვილის ნაწილები, ძროხაც და ზებრაც. დეტალები. ხო. აბა გავხსნათ და ვნახოთ. ვაუ! ყუთი გქონდეს და მაინც მაგის მიხედვით აატყვე, აქ დადები. ვაუ! მფრინავი უკვე გამზადებულია. ვა, რამდენი დეტალები. მე დაგიწყობთ ახლა ყველაფერი რაც აქვს. მანქანა არ მოყვა მე მგონი. არა და ყუთზე დახატულია. მანქანა არ არის. იქნებ ასაწყობი იყო, აბა ნახე. არა, დეტალები მანქანის არ არის. ვაუ! ინსტრუქცია არ არის აქ? შეიძლება ყუთში არის. არა. არა. არ არის ხო და მაშინ ეს ყუთი თან დაიგე აგერ წინ და ააწყვეთ ამის მიხედვით. საინტერესო მანქანა რატო არ მე მგონა უფრო დიდი იქნებოდა. აბა ავაწყოთ და ვნახოთ. ბავშვებო, ნახეთ ხე, ლურჯი, აი შესასვლელი. ელენეს აქვს შესასვლელი. აი აქ ჩვენ გვეუბნებიან როგორ უნდა ავაწყოთ. ხო და აი მაგის მიხედვით გააწყვე. ეს რა? ესე იგი ჯერ ეს რა არის და დასაჯდომ, მაგრამ მოკლე ეგებიც არ მოღვა. ეს ქუდი? ახლა მე თქვენ გაჩვენებთ როგორ უნდა ავაწყოთ წისქვილი. აი ვიღებთ აი ამ დეტალს და სულ ერთი პროპელერს და ნახეთ. მოდით სხვა ქვები ავიღოთ, იმიტომ რომ მწვანე მწვანეში ყველაზე არ ჭირდება და ელენე ერთ სკამი ავაწყვე. ოჩა. და ნახეთ, დადრადამ, დადრადამ. ეს ქვილი. წისქვილი. ელენე იქ ელენე ნარინჯისფერი ხე არის აგერ აკოსთან. სად? აგერ ესეც აგერ. შენ ელენე დაალაგე ეს უკვე მზა დეტალები. ხო. აგერ აი ესეც აგერ. წისქვილი უნდა ავაწყოთ. წისქვილი. აკო შენ სახლია აწყვე და აქ სახურავი ელენესთან არის. ავაწყობ, მაგრამ როგორ აქ არ მეუბნებიან რა დეტალები მჭირდება. აი მიყევი მაგას. აა ხო ხო ხო. აკო შენ ვერ გაგე, ზატო მე ვერ გავიგე. აი ბავშვებო, ნახეთ, გულჯიჯი ავაწყობ. სკამი ხო? ბავშვებო, ნახეთ გოგონები მოვიყვანე. აჰა. რო ავაწყობ კიდე რაღაცებს, მერე ვაჩვენებ ჩემ სახლს და რაც ავაწყობ. ეს ყველა სხვა ეს ხო. პიანინოს თუ ის რა? პიანინო აქ მოწერილი? აბა მოდი გავაკეთო. არის პიანინოც? კი, მაგრამ იქ არ არის პიანინო. არა, შეგვიძლია იქ შიგნით დავდგათ სახლში, მაგრამ ეზოშიც შეგვიძლია გამოვიტანოთ. როგორ არის? აქ ფეხები რვაჯერ ირინგენს და აქ ნოტები. კედლები, ხო? აი ეს. აქ გოგონას ცოტა დააჯერ. აი ეს. ეს აი აქ დგება და ვა ვა ვა. მოდი ახლა ავაწყობთ ნათურა. ე ხო ვერ გავაწოდე რა. ნათურას ავაწყობთ. და აქ მე ვერ გავიგე. კაი. პიანინო? ნახეთ ბავშვებო, აქ უნდა გააკეთოთ, რაც სკოლაში დაგაბარეთ ის უროკები. გაკვეთილები. ხო, გაკვეთილები. აი ეს გოგონა ჯდება და აკეთებს. რა ლამაზია. უჯრებიც ხო? ხო, მაგრამ არ არ გამოდის? ხო, ძლივს შევატიე. აქ უნდა შეეტიო და აი აქ მეგონი არაფერი. ნაკლეიკები არ მოყვა. პიანინო გავაკეთეთ, ესეც. ჩვენ ეხა ეს რადგან ზაფხული გვაქვს. და როგორც დაჩა ისე მოვაწყვეთ, შეგვიძლია პიანინო გამოვიტანოთ გარეთ და გავერთოთ. ვერ დავდგა, არ იდგმება. რატო არ შეგიძლია რო დადო ისე? ისე კი, მაგრამ არ იდგმება. ხო და всё, არ უნდა ჩადება, არ ჭირდება. მოდი ახლა გავაკეთოთ რაღაცა აი ასეთი. ნახოთ რა გამოგვივა. ეს შეიძლება ასე რომ ეს ვერ მაჩვენე. აი ამ ცოტა. ჩადგით პალმები ეზოში. ბავშვებო გითხრა რისი გაკეთება მინდოდა? ეს რა არის კექსი? არა, ეს არის ქოლგები. ეზოში დადგი. ქოლგი არა, ქოლგა არა. კი, ეზოში და უნდა დადგა ქოლგა, მერე დადგი იქ სკამები. მოდი ლურჯს გავუკეთებ. და კარ გამიდში ქოლგის ქვეშ დაჯდები და სუფთა ჰაერს ჩაყლაპავ. ხო. როცა ექნება წვიმა სახლში იქნები გამოკეტილი. ხო. მაგრამ ეხა ჩვენ ხო ზაფხულს ვაკეთებთ და. გაზაფხულდა. ეს ვერ გავიგე, რისთვის არის ეს? ესე. რა არის ეს გამაჩვენე? ეს ლოგინი ხო არ არის ესე? აი ესე. აი აქ რა კიდე. ეს რა არ ვიცი რა, რაღაცა მაგიდა. მაგიდის მსგავსია და ეს სკამია და გარეთ დადგით ეზოში და შეიძლება სკამი ეს დადგი და ქოლგა სკამთან გააკეთეთ. მაგიდა არის. ერთი წუთი მოვიფიქრე მაგარი რაღაცა რაც უნდა იყოს. ეს მათ ხო ელენე ეს? აი მეც მომაფიქრდა ეხლა რაღაც. რა? მოდი ეს ვარდისფერი იყოს ბასეინი. ო! აუზი. დადგით აი აქეთ ეზოში, ცალკე შემოღობილ ეზოში. აი აქ არის. აქ. აი მაგი ხო შენ რო ხელში გიკავია. აი აქეთ შემოღობილში, აკო, აქეთ აქეთ. აქეთ? აი აქეთ. დიახ, აქეთ. აქეთ? დიახ. მანდ ერთი ქოლგა დადგი ელენე. ნიჭი მასე დაგიდგა. ეს უნდა გაიგო ახლა ვინ არის. რა არის? რა? თუ აი ასე არის თუ აი ასე. აი ზუსტად ეს არის როგორც ჩანს ის ვარდისფერი საწოლი და მაგენი არის თავები იქეთ-აქეთ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ეხლა გადავაკეთოთ და გარჩე ესეთი. მასე? აა უკვე უღმა ელენე, უკვე უღმა, მონახე? აი ასე. გაიგე? ხო. აგერ ერთი ქოლგა. ა რამაზე ლოგინია? და აგერ აი აქ იყოს მეორე ქოლგა, იმიტომ რომ პიანინოს რო დაუკრას, თავში უნდარი რო არ მიიღოს და. შეგიძლია კიდეში დადგა მაგი. ოი ძალიან მინდა დასვენება მოდი. შენც მინდა დასვენება კი კი მოდი. ელენე, ეს საწოლი შეგიძლია გამოიტანო გარეთ ეზოში, აი დადგი. და ჩიტების ჭიკ-ჭიკი მოისმინე. ჩადგი ეზოში მაგი. აი აქ ჩავდგათ მოდი. ჩადგი. ხეებიც აბა იქეთ-აქეთ. ხეები უნდა იქცეს. აი ეს პალმა დაგრჩა კიდე ერთი გარეთ, ესეც ჩადგი. ეს მოდი გარეთ გავაკეთოთ ერთ წუთში. ეს რა? ერთი დეტალი მორჩა ის. რა არის მაგი? კარგი, აბა დავათვალიეროთ. ესე იგი ჩვენ ეხლა მანქანები აღარ გვჭირდება და გადავედით თვითმფრინავებზე. გადმოდგი აკო ახლოს თვითმფრინავით მოუფრინდით. ო, მოუძებნე ადგილი, მერე იქედან საიდან ჩამოვალთ? ხო არ ჩამოვსრიალდებით სახურავიდან? მაშინ უკაცრავად ეს თვითმფრინავის ადგილია. აი ასე. აი ასე გადმოვალთ და პირდაპირ დავჯდებით აქ რო დავისვენოთ და აქ ნახეთ როგორი სკამი მაქვს აქ პიანინოსთან. აქ გაკვეთილები უნდა გააკეთო. ხო. და სახლში შეგნ. აბა, ეს სახლში უნდა შეიყვანო, მე მგონი ყველაფერი. ახლოს მომიწიეთ და დავათვალიეროთ ჩვენი აწყობილი დაჩა. ბავშვებო, როგორ ფიქრობთ, დავიღალეთ მე და ელენე თუ არა? მე არა. აი ამ აწყობილში. მე არ დავიყალე. ალკო დაიღალა ყველაზე მეტად. ძალიან ლამაზი გამოგვივიდა. ნახე რა ლამაზი სახლია. ხეები. აი, სახლი. სახლი რა ლამაზია, მოაბრუნე? ვიხარე. აი ამ დეტალს ვიტანებ. აი აქედან ნახე რა ლამაზი შესასვლელი აქვს. აი აქედან თვითმფრინავი ზის. ვა, ძალიან ლამაზია. პრაქტიკულად ავაწყოთ მთელი დაჩა. ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზი ეს ზემოდან. ეს გვერდიდან. ეს კიდე გვერდიდან. ძალიან ლამაზია. აა, ვისაც არ დავნახე. ეს იღება? არა. აბა ზემოდან ჩავჭყიტოთ. ჩავჭყიტოთ ზემოდან. ელენე დადგი აბა და всё. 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 ოი, ყველაფერი გადმოვარდა უკვე. დადგი აბა. всё. ახლა ჩვენ უნდა დაგემშვიდობოთ. კარგად ბავშვებო, თქვენ იყავით არხზე აკო და პრინცესები, ставьте лайки и подписывайтесь на наш канал. Пока-пока. Пока-пока. Пока-пока.